გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ ზეზოად მანისის მუნიციპალიტეტიდან. Ну, ეხლა ესე ქვია და ადრე არ ვიცი, მიწა იყო უბრალოდ და მოვედი თავსახთით მე და ჩემი მეუღლე მზია. Ну, ალბათ სახეზე მიწანი ზოგიერთებმა გამოფენილი ვარ. ეროვნულ მუზეუმის დაქვემდებარებაში ვიმყოფები. Მადლობა ქართველ არქეოლოგებს, რომ ამომთხარეს. Თუ რა გამთხარეს მიწიდა, როგორც მიგტვიან, ეგ უკვე თვითონ დაკვალიანდნენ. და დამასაქმეს დიდი მადლობა ჩვენ ხელისუფლებას, რომ ასე ვთქვათ, ევროპელი ადამიანი ისეთი პირობები შემიქმნეს, რომ დამასაქმეს ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ყველას. გაგაცნობდით, მაგრამ ზია გასული არის ოჯახიდან, მეზობელთან გადავიდა, ორი თავი ხახვი დაჭირდა და დინოზავრის კვერცხები რომ საჭმელი გაეკეთებინა. ხო, რა შეიძლება ხა შვილი არ აქვს, მო ახალგაზრდა ხალხი ვართ, ამე გენდერული თანასწორობაა. და ასე ვთქვათ, ჩვენ დროს მოდაში კონტრაცეფცია, დაგეგმეშენი ცხოვრება. ამიტომაც ავი ცხოვრობთ რა ჩვენთვის და გვინდოდა რომ მიგვეცა ასე ვთქვათ ოფიციალური სახე ჩვენი ურთიერთობისთვის, მაგრამ ამწუხაროდ მოხდა ისე რომ აღარა ვართ, რა ძმაო და დაგვეყარა ესტონა მიწა, რომელიც მოგვაშორეს ქართულ მარკეტინგზე. მოკითხვა მადა დიდი მადლობა, მაგრამ თავს დაგვანებებენ, კარგი იქნება.